ქართული გათანამედროვებული სამოსი მოირგეს. ერთი ფოტოპროექტისთვის და ერთი მიზნისთვის გაერთიანდნენ. ჟურნალისტები, ლანჩხუთის ქალთა გუნდი და მსახიობები. ამით კი ძუძუს კიბოს ირგვლივ გავრცელებულ სტიგმებს დაუპირისპირდნენ ჯანსაღი ცხოვრების წესის მნიშვნელობა და ძუძუს კიბოს დიაგნოზით ცხოვრების თავისუფლად გაგრძელების შესაძლებლობა აჩვენეს. უფრო ზუსტად, ეს არის პროექტი, რომელიც გამარჯვებულ ქალთა კლუბის მხარდასაჭერად იმართება, სადაც ძუძუს კიბოს დიაგნოზით და ოპერაციები 600-ზე მეტი ქალი ერთიანდება. კლუბს მუდმივად უჭერს მხარს მოდის სახლი მარიგოლდი და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერია, რომელთა დახმარებითაც ლანჩხუთში ეგნატე ნინოშვილის სახლ-მუზეუმი გადასაღებ მოედნად იქცა და კიდევ ერთი გამორჩეული ფოტოპროექტი შეიქმნა. გამოფენა კი 4 თებერვალს კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს ფოლკლორის ცენტრში გაიმართა. Თავარი მიზანია ის, რომ გამარჯვებულ ქალთა კლუბის ეს ქალბატონები საზოგადოებას ეუბნებიან, რომ ეს არ არის დაუმარცხებელი, რომ გამარჯვება შეიძლება და ამის ნათელი მაგალითი არიან ისინი და სწორედ ეს ჩვენი პროექტი, ჩვენ ყველგან ვართ, გადაიზარდა საქველმოქმედო ღონისძიებაში და ჟურნალისტები დაუდგნენ ამ ქალბატონებს გვერდი და ეს უკვე მეორედ გახდით ლანჩხუთში და მეორედ კიდევ თქვენი საშუალებით მთელ საქართველოს აუცილებელია თქვენი ჩართულობა, მინდა ვისარგებლო შემთხვევი და მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ თქვენ შედიხართ ყველა ოჯახში. ის მათ გაიმარჯვეს, მაგრამ სათქმელ საზოგადოებას თქვენ ამცნობ. მე ესე ვთვლი და ასე ვფიქრობ, რომ კლუბი არ არის მარტო კლუბი და ყველაზე იცი რა არის, ძალიან კარგი, როდესაც ოჯახში მე ჩემი გადარჩენა, ჩემი ოჯახის და ჩემი დედმამიშვილების გვერდზე დგომით მოხდა, მაგრამ სხვა არის კლუბი. იმას ისე ვერასოდეს ვერ ავის, ვერ ეტყვი, როგორც ას კლუბში ერთმანეთს უზიარებთ, რომ ჩვენ ერთი ტკივილით, ერთი დავადებული ხალხი ვარ და ძალიან კარგად გვესმის ერთმანეთი. აი ამიტომ ერთმანეთს სტიმულს ვაძლევთ, ერთმანეთს ვაძლიერებთ, ვამხნევებთ. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში უკვე რამოდენიმე წელი არსებობს გამარჯვებულ ქალთა კლუბი, რომელშიც რამოდენიმე ქალბატონია გაერთიანებული და გაწევრიანებული. მთავარია ის, რომ ამ ქალბატონებმა დაანახა ყველას, რომ კი ვარ არის განაჩენი და შეძლენ მათ თავისი ერთობით, რომ დაემარცხებინათ ეს მძიმე დაავადება. მუნიციპალიტეტის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მუნიციპალიტეტის მერია გარკვეული თანხებით აფინანსებს ამ პროექტს და შეძლების დაგვარად მხარში უდგევართ ყველა იმ საკითხში, რა თქმა უნდა გამარჯვებულ კლუბს პრობლემებს შეეხება. გამარჯვებულ ქალთა კლუბი, რომელიც 2009 წელს დაარსდა, თავიდან მხოლოდ 4 ქალს აერთიანებდა. ახლა კი კლუბში 600-ზე მეტი ქალი საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ერთიანდება, რომლებიც ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ და სტიმულს აძლევენ. კლუბის შექმნის იდეა თინა ბერუჩაშვილს ეკუთვნის. მისი შექმნის აუცილებლობა კი მას სკრინინგ ცენტრში მუშაობამ დაანახა, სადაც ბევრ დაავადებულ ქალს ხვდებოდა. მათთვის კი არ არსებობდა მხარდაჭერის არანაირი სერვისი, არც ფსიქოლოგიური და არც ფიზიკური რეაბილიტაციის მიმართულებით. არსებული რეალობის გათვალისწინებით კი სურვილი რეალობა დაქცია. პროექტი ძალიან საინტერესო იყო, რადგან მასში მონაწილე მხარეები ერთმანეთს აძლიერებენ, თანადგომას უცხადებენ. ზუსტად ეს არის ჩვენი საქმიანობის ძირითადი მიზანი და ამჯერად მოგვეცა საშუალება ერთად წარმოგვედგინა ახალგაზრდა ფეხბურთელი გოგონები, რომლებიც ასევე არიან გამარჯვებული და საქართველოს ჩემპიონები, დაავადებაზე გამარჯვებული ქალბატონები და მედიის წარმომადგენლები, რომელიც მუდამ ჩვენს გვერდით არიან და ჩვენ გამარჯვებას აშუქებენ. აღსანიშნავია, რომ მოდის სახლი მარიგოლდი უკვე წლებია აქტიურად თანამშრომლობს გამარჯვებულ ქალთა კლუბთან. ისინი კლუბში გაწევრიანებულ ქალებს ხელსაქმეს ასწავლიან, ამზადებენ ხელით შექმნილ დეკორატიულ ნივთებს და უტარებენ ხელოვნების თერაპიას.